მოვიდა. შატოს დახევალ სად სუკანა. და რამდენიმა ავტომობილი დაეჯახა ერთმანეთს. ეს მარშრუტი აიდგა. და ეს აქედან გადიოდა ეს მანქანა და არ დაერავდა და მოუხედავად შემხოთ რა ქვია იქიდან მომალ მანქანა დაეჯახა ერთდროს ეს მანქანა. მომალმა დაარღვია მერსედესმა. პრინციპი სამემ დაარღვია. იქან გაჩერება არ ჩერდებოდეს ეს არ დაალდოდებოდა გასვლაზე. მარშრუტები აგერ აჩერებენ საჯვარედინზე აგერ აა მარშრუტები. და ის რა სიტოს? რა სიტოსა ვერ ხედველობ არა ვერ ხედავ იმას და ინდროვიო.